რომარა ივანიშვილის ფობია სააკაშვილის მიერ აშენებული შენობების და ჩატარებული რეფორმების მიერ მიმართ დღეს ქუთაისში და როგორც მინიმუმ წალტუბოში სულ სხვა რეალობა გვექნებოდა აცხადებენ აქტივისტები აქციის მონაწილეებს მიაჩნიათ რომ ყველაზე მეტად ივანიშვილის ხელისუფლების დროს დაზარალდა ქუთაისი რადგანაც ქალაქს საპარლამენტო ქალაქის სტატუსი წაართვეს ყველა ის ინსტიტუტი რომელიც ქუთაისში გადმოიტანეს ქვეყნის დეკონცენტრაციის მიზნით ისევ დედაქალაქში დააბრუნეს. ამიტომ ყველა ის დიდი პროექტი, რომელიც პარლამენტთან იყო დაკავშირებული, გაჩერდა, უფრო მეტიც გაჩერებულია ის პროექტებიც, რომელიც არა ერთხელ თავად ოცნებამ დაანონსა. ამიტომ მოტყუებული, გაჩერებული, დაცლილი ქუთაისის სახე დღეს სამოქალაქო მოძრაობამ დატოვე პარლამენტი ქუთაისში პერფორმანსით განასახიერა ჩემოდნების პერფორმანსით. ისინი ფიქრობენ, რომ მთავარია ეხლა მოითხოვონ ქვეყნის დეკონცენტრაცია, რადგანაც მხოლოდ ხელისუფლების ინსტიტუტების დეკონცენტრაციამ შეიძლება მისცეს რეგიონებს განვითარების შანსი. მეგობრებო, იმ სახლებში, სადაც ასეთი ჩემოდნები ინახება, ცოტა ხანში ხილის მომკრეფი აღარავინ აღარ დარჩება. როცა გასასვლელი გამოვიარე, მივხვდი, რომ ძალიან ძიმეა სამშობლოსთან განშორება. ჩვენ ყველანი წასვლაზე ვფიქრობთ. ისინი ვინც რეალურად წავიდნენ და ისინი ვინც ჯერ არ წავსულვართ. ჩემს კადრს უკან პარლამენტის შენობა არის გაჩერებული. მინდა ვიკითხო, რომელი გონიერი ხელისუფლება, რომელი გონიერი ადამიანი დატოვებდა უქმად ამ არაჩვეულებრივ თანამედროვე შენობას, რომელი გონიერი ხელისუფალი მიატოვებდა განუვითარებლად აი ისეთ ქალაქს, როგორიც არის ქუთაისი, რომელი გონიერი ხელისუფლება იფიქრებდა იმაზე, რომ მხოლოდ ერთ ქალაქში ყველაფრის კონცენტრაცია, ტურისტის, ფულის, სამუშაო ადგილების ყველაფრის კონცენტრაცია ერთ ადგილზე საქართველოს მთლიანობას აძლიერებს და ჩვენ წინ მივდივართ. აი იმის გამო, რომ ივანიშვილი და მისი ხელისუფლება ებრძვის სააკაშვილის მიერ აშენებულ შენობას ნაგებობებს, ამით განაჩენი გამოუტანეს ქალაქებს, კონკრეტულად ამ შემთხვევაში ქუთაისს ტოვებს ყოველდღიურად უამრავი ადამიანი. ქალაქი დარჩა უფუნქციოდ, უპატრონოდ და ხელისუფლება გამოდის, რომ დაგვცინის. ის ამისთვის არაფერს არ აკეთებს, რომ ქალაქის განვითარდეს და მოსახლეობამ არ დატოვოს ის. ფაქტი არის, რომ საქართველოს პარლამენტი პირველი დღიდანვე ფუნქციონირების იდგა ჩემოდნებზე. ფაქტი არის, რომ აღარ ხორციელდება არც ინფრასტრუქტურული პროექტები იმ სიძლიერით, როგორც იყო დაგეგმილი, ინვესტიციებიც აღარ იდება. ფაქტი არის, რომ ქუთაისში ახალგაზრდებს არ აქვთ ის შანსი, რომ მოახდინონ თავიანთი თავის რეალიზება. ამიტომაც ის დღეს უფუნქციოდ დარჩენილი ქალაქია. ზუსტად 4 წლის წინ საქართველოს პარლამენტის შენობამ ქუთაისში შეწყვიტა ფუნქციონირება, რამითაც დაუკარგა ჩვენს მოქალაქეებს, როგორც ქუთაისში, ისე იმერეთში, ისე დასავლეთ საქართველოში იმედი, რომ ეს მხარე განვითარდება არებულიყო. და თავისთავად ხადია ჩვენ ვაჩვენებთ იმას, თუ რა მიზეზი და რა შედეგები დგება, როდესაც მხარეები რეგიონებს არ ეძლევა საშუალება იყვნენ ჩართული გადაწყვეტილების მიღების პროცესებში. თვითონ განაგონ თავიანთი დღის წესრიგი, ეს არის მიგრაცია. აქციის მონაწილეები აცხადებენ, რომ ივანიშვილის ხელისუფლებამ ქუთაის 10 წლის განვითარების პერსპექტივა დაუკარგა. ქვეყნის დეკონცენტრაცია არის შანსი რეგიონების განვითარებისთვის და ასევე იმისთვის, რომ იყოს, რომ თბილისი გადავარჩინოთ კოლაფსისაგან. კლიპი, რომელიც დღეს აქტივისტებმა გადაიღეს, განთავსდება სოციალურ ქსელში.